კომისიამ ბილაინი საერთაშორისო ზარების ადგილობრივ ზარად გარდაქმნისა და აბონენტებთან ხელშეკრულების გაუფორმებლობის გამო 30,000 დოლარი დააჯარიმა. კომისიაში აღნიშნავენ, რომ მობიტელის სატელეფონო ნომრიდან საერთაშორისო ზარები ადგილობრივად გარდაიქმნებოდა და ზარები სრულდებოდა მხოლოდ ბილაინის ქსელში. მობიტელის მიერ აბონენტებთან დადებული ხელშეკრულებებიდან უმეტესობა იყო გაფორმებული სათანადო წესის დარღვევით, ხოლო ნაწილ საბონეტო ნომრებზე კი კომპანიამ ხელშეკრულებები ვერ წარმოადგინა. აღნიშნავენ კომისიაში, ასევე ამბობენ, რომ ხელშეკრულების გარეშე მომხმარებლისათვის გადაცემული ნომრები ხშირ შემთხვევაში საერთაშორისო ზარის ადგილობრივ ზარად გარდაქმნისათვის გამოიყენებოდა. ამერიკელი რეჟისორი, სცენარისტი, პროდიუსერი